მერთან დაკავშირებსაც ლაპარაკობთ, არის ჩემთვის სისხორცეული პრობლემა, იმიტომ რომ ისევე მაწუხებს მე. თქვენ გაქვს კრედიტი? კრედიტი მე პირადად მაქვს კი. კი, ბატონ გიგას, კი თქვენს ბატონოზურებს მაქვს. კი. მაგრამ კრედიტი რომ ცალ კონდეს მიუხედავად ამისა, ჩემი შემოსავლები, ჩემი ხელფასი არის ლარში და შესაბამისად ისევე მაწუხებს მე ლარის კურსის ვარდნა და ფასების წევა მაგალითად პირველადი მოხმარების პროდუქტებზე, როგორც ნებისმიერ მოქალაქე, შესაბამისად ჩემი სიცხორცეული პოზიცია, იმიტომ რომ ეს არის ჩემი ოჯახის პრობლემა, ჩემი ქვეყნის პრობლემა, ჩემი თანამოქალაქეების პრობლემა. მაგრამ თავარია რა არის, იცით რომ აქ აქცენტები დავსვათ სწორად, სხვა შემთხვევაში სწორ გამოსავალს ვერ ვიპოვეთ. მოდით ახლა საქმიანად ვილაპარაკოთ. ახლა აი ეს არის ლარის კურსი ბოლო ერთი წლის განმავლობაში, ინკა და ხედავ რომ ბოლო თვის განმავლობაში და ბოლო დღეების განმავლობაში მან მკვეთრად აიწია. ხო, რატო აიწია, როგორ აიწია, ამაზე ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ, მოკლევადიან ფაქტორებზე, გრძელვადიან ფაქტორებზე და ფაქტი ერთია, რომ ბოლო რამდენიმე, ნუ ალბათ შეიძლება 48 საათის განმავლობაში ითქვას, რომ აშკარად შეინიშნება ესეთი პანიკური შიში და ამ პანიკური შიშის გამო ახლა არის ცეცხლი, რომელიც უნდა ჩავაქროთ პირველ რიგში. პანიკური შიში არ გექნებათ უკაცრავად, როცა არ გაქშემოსავალი და ძვირდება ყველაფერი. გეთახმები. ამ პანიკური პროდუქტები ამ ანუ უყურეთ, საქმე იმაშია, რომ შეიძლება ობიექტური წანამძღვრები კი არსებობს ამისი, მაგრამ შეიქმნა იმის გამო, რომ წავიდა გარკვეული მესიჯები. რა მესიჯი, ბატონო გიგლა, მიდიხართ, ყიდულობთ იმას, ლარი გინდა, დოლარი გინდა და ხედავ რომ 10 და უკვე 2.5 დაფიქსირდა. იცით თქვენ თუ არა რომ დღეს ბანკებში მაგალითად ანაბრების ხდება კონვერტირება დოლარში. იცით თუ არა რომ სავალუტო ჯიხურებში აღარ არის ფაქტურად იმდენია მოთხოვნა. რატო? იმიტომ რომ აი ამ პანიკურმა შიშმა, აი ამ განცხადებებმა, უპასუხო განცხადებებმა გამოიწვია გაურკვევლობა. მე პირადად, როგორც კი შევიტყვი ამის თაობაზე, ჩვენ მეგობრებს ერთთან ერთად ქონდა კონსულტაციები, ხომ არ ვიყიდოთ დოლარი, ხომ არ და როცა არის გაუგებრობა, როცა არის ასეთი სიტუაცია, შეხედეთ, ეს არ არის მარტო საქართველოს პრობლემა. უბრალოდ ეს ცეცხლია ახლა ჩასაკრობი და ისე პასუხი გასაცემი. ამიტომ არის დასამშვიდებელი საზოგადოება. როცა აბრაზე ადამიანები დაინახავენ კონკრეტულ ციფრს. აი მომისმინეთ, შეხედეთ, ევროს და დოლარის კურსის ცვალებადობა. გავაგრძელოთ. ბრიტანული ფუნტის და დოლარის კურსის ცვალებადობა. თურქული ლირის და დოლარის კურსის ცვალებადობა. ზოგადად მყარდება დოლარი ყველა. რუსულ რუბლზე აღარაფერს აღარ ვიტყვი მე და ამერისა ჩვენი მეზობლის მე კიდევ მეზობლის სომხური დრამის. ერთადერთი ჩვენს ამეზობლოში არის მხოლოდ აზერბაიჯანი, რომელსაც აქვს სტაბილური კურსი ბოლო ერთი წლის განმავლობაში. ეს არის ერთ-ერთი ფაქტორი, რომელმაც ჩვენ ცოტა უნდა დაგვამშვიდოს. ახლა მე არ გეთანხმებით იმასთან დაკავშირებით, როცა თქვენ თქვით, რომ სამომხმარებლო ფასები მკვეთრად გაიზარდა. აი სამომხმარებლო ფასების ინდექსი სტატისტიკის მიხედვით ის თამაშობს ბოლო დღეებში, კიდევ გეუბნებით, ბოლო 48 საათში იქნება ტენდენცია და პირველ რიგში აი ამ ბოლო ცეცხლს უნდა ახლა მეხანძრე და ჩაქრობა. აქვე გაჩვენეთ, არ მეთანხმებით. 61 ლარი ყიდა ტომარა შაქარი, გახდა 62. ციციბურა ყიდა 25, 27 ლარი გახდა 36, 37. გასაგებია. ეხა თქვენ იმას ამბობთ, რომ მეხელონურად ჩაბავს სიტუაცია. ჯობია რომ მოსახლეობა დღეს არის გზელვადიანი, ამაზეა საუბარი. ეს სამით გიგა. საქმე იმაშია, რომ ეკონომიკური საფუძველი არ გააჩნია იმას, რომ ფასებმა ასე აიწიოს და კურსი ასე დაეცეს. და ეს არის მოკლევადიანი ეფექტი. ეკონომიკას არ შეუძლია ასე სწრაფად ორ დღეში 50 კურსის ცვალებადობაზე და ლარის კურსზე პასუხისგებლები ადამიანები, როდესაც აკეთებენ იმ ტიპის განცხადებებს, რომელიცაც მე ვისმენ მაგალითად, ხო? და ეკონომიკაზე პასუხისგებელი ადამიანები, მე მიჩნდება ერთი განცდა, რომ არის კომუნიკაციის დეფიციტი, საზოგადოებასთან კომუნიკაციის დეფიციტი, ახსნაგადმარტების დეფიციტი და ერთმანეთთან კომუნიკაციის დეფიციტი. ერთი წუთით, ვიდრე მე ზურა ჯაფაიძესთან გადავალ, ერთი უნდა ჩაგეკითხოს. ლარის კურსზე და ეკონომიკაზე პასუხისგებელი ადამიანები აკეთებენ ასეთ განცხადებას. ვინ არიან ეს ადამიანები? ერთი წამით გაქცევთ. ვინ აპასუხისგებელი ლარის კურსზე? ვაგზელებდი ამას, თქვენ სულ არ დაგესად კითხვა. ბოლო 8 წლის განმავლობაში, სხვადასხვა კურსთან დაკავშირებით, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის უარყოფითი სავაჭრო ბალანსი. იმპორტისა და ექსპორტის დამოკიდებულება. არა, ესენი ვინ არიან თქო კონკრეტულად? არა, მითხარი ჯერ და მერე გადავა. არა, ჯერ იმას ვიტყვი, რაც არა, უკაცრავად ვინ არის თქო პასუხისმგებელი? მე ვარ გადაცემის სამყარო. კი, გავიგე, მაგრამ მე ხო პასუხს გაცემა ხო ჩემი უფლებაა? ხო ასეა. კი ბატონო, რაშია პრობლემა? მაინც უნდა გა. არა, პრობლემა არ არის, ხო უნდა მივიდე რაღაც ასეთან რა. თუ შეზღუდული ვარ დროში, კი ბატონო, გაცემა. არა, დროში შეზღუდულობის გამო არა, უბრალოდ თქვენ ახსენეთ პიროვნებები და ვინ არიან თქო. ბოლო 8 წლის განმავლობაში უარყოფითი სავაჭრო ბალანსის მინუსი არის 36 მილიარდი დოლარი. მაშინ როცა
Машин роса, да, хлопит, а за тексмети миллиард долларов. Машин роса, что им тлияни, тлияни шида подукс, гиребуле бары, тхутмети миллиард долларов. Ткфен арпи кроптром, эс курси ром, или с дремдеи, отдач эрели. Трес магалта деронули банки с президентом, тква, ром, агар гагр, зелепс, импол. Эс политика, арса, акам деунда гайта рабина. Моди дал сот китва, вин и хейра. Вин. Вин моего. Вин. Миллиардеры. Миллиардеры, банк мамоиго, банки мамоиго, реально до пули виса, и кибатон до пули садарис. Чем хвалам цавагет? Чем хвалам цавагет? Ту винвес кода. Ара, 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 я руам обра, банки зроли, ван. Бек кит хвадал си вин моиго, да моиго, амит банка. Саба ко си хвалам моиго. Да пасу хизм гебле би винари, а да ме чем де кит хвазе унда бадавит. Ара, армомери деба, зура, хоици, тут, фенске, мария, савани, исреби, аз тут, кезе, утрим. Эс арис, схваташори, супрок, зелуадиани проблема, видре, ткен амас амбопт, ан стилопт, рога асагот. Ткен амбопт, ром, эс ари, ориц лис проблема, экономикис, маграб, чвен хели суплебас, мудвят, имтро, доларизации из процесси ари, сакартулоши, мудвят, раца, тро, сакартулос, экономика, рогорца, сети, аргазния, ткен и хели суплебис, дросазда, чвен и хели суплебис, мудмиват, хдебода, дамате бити, интервенциеби, ларис, курсис, гасам, паребла, реалури, витареби, Саулет резервы Ганхилва, сам процесс из Мосмена, с висуребдиме парламентчи, рогор тауробис экономику гундис, хридан, а сухепс давело дебоди, а себе си ямонебит давело дебоди. Кибатону, манам зен тауробис экономику гундис, ори министре, тресикне ба реакции из Тумари, вице-премьери Георгий Куирикашули,